გამარჯობათ, მე ვარ არჩილ გობაჯიშვილი, სოციალური საწარმო დადარის ხელმძღვანელი. დადარი 2018 წელს დავაფუძნეთ, ძალიან გვინდოდა მასშტაბურად გვეკეთებინა ის საქმე, რომელიც გვიყვარდა და ასევე დავიჯერეთ, რომ შეგვეძლო იმ საქმის კეთება, რომელსაც მნიშვნელოვანი სასიკეთო ცვლილებების მოტანა შეეძლო კონკრეტული ადამიანების ცხოვრებაში. ჩვენ საწარმოში ვაწარმოებთ ხელნაკეთ სათამაშოებს. ეს არის ის პროდუქტი და ის მნიშვნელოვანი ნივთი, რომლითაც პატარა ადამიანები იწყებენ სამყაროს შეცნობას. დღეს ჩვენი გუნდი 17 ადამიანისგან შედგება. აქედან ხუთი განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანია, ხუთი საქართველოში იძულებით გადაადგილებული პირი, მათ შორის ერთ-ერთი მეც ვარ. ჩვენ ამ საქმით გვინდა დავამტკიცოთ ის, რომ სოციალური მეწარმეობა არის ის მნიშვნელოვანი საქმიანობა, რომელსაც შეუძლია ძალიან დიდი ცვლილებები გამოიწვიოს საზოგადოებაში და ამავდროულად აწარმოოს მაღალ კონკურენტუნარიანი პროდუქტი. ჩვენთან დასაქმებული ადამიანების ცხოვრება ბევრად უკეთესობისკენ შეიცვალა. მათ გაუშვათ თავისი საქმე, თავისი პროფესია, რომლითაც ამაყობენ, რომლის კეთებას ძალიან დიდ სიამოვნებას ანიჭებს. გარდა ამისა, შეიძინეს ახალი მეგობრები, გახდნენ აღიარებულები, ამაყები იმით, რომ აკეთებენ კარგ საქმეს და ბევრად რეალიზებულები თავიანთ ცხოვრებაში. დადარი არის ადგილი ის, სადაც ყველას ძალიან ღრმად აქვს გააზრებული, რომ მის მიერ შექმნილი სათამაშო და ნამუშევარი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შემორჩება, გაზრდის თაობებს და შესაბამისად ამ ყველაფრის გათვისცნობიერების დროს ჩვენ ვეღარ ვაძლევთ ჩვენ თავს უფლებას იმის, რომ მცირედი ხარვეზი მაინც დავტოვოთ ჩვენს მიერ შესრულებულ ნამუშევრებში და ზუსტად ეს გამოარჩევს ჩვენ პროდუქტს და აძლევს იმ დიდ ენერგიას და დატვირთვას, რომელსაც ვფიქრობ გამოხატავენ სათამაშოები. მე მიყვარს დადარი. დადარში ვაკეთებ სათამაშოებს ბავშვებისთვის. დადაში ვაკეთებ ყველაზე მაგარი სათამაშოები. დადარი არის ადგილი, სადაც მაგარ სათამაშოებს ვაკეთებთ ბავშვებისთვის. დადარი არის ადგილი, სადაც შესაძლებლობები შეუზღუდავია. დადარი არის ადგილი, სადაც ყველა თანასწორია.